თბილისის მერია გაცნობებთ, რომ მელიქიშვილის ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყებასთან დაკავშირებით სატრანსპორტო გადაადგილების სქემა დროებით შეიცვლება. ვაკიდან რუსთაველის გამზირის მიმართულებით მოძრავი ავტობუსები 301, 345, 349, 388, 397, მიკროავტობუსი 540. ვარაზისხევის ქუჩიდან მარჯვენა მოხვევით მოძრაობას გააგრძელებენ კოსტავას ქუჩაზე, ფილარმონიის მიმართულებით და იმოძრავებენ დადგენილი სქემით. ვარაზისხევის ქუჩიდან თამარ მეფის გამზირის მიმართულებით მოძრავი ავტობუსები 307, 311, 494, მიკროავტობუსები 466, 468, გმირთა მოედნიდან გააგრძელებენ მოძრაობას დადგენილი სქემით. ხოლო ვარაზისხევის ქუჩიდან საბურთალოს მიმართულებით გადაადგილებისათვის ავტობუსები 351, 387, მიკროავტობუსი 512, მობრუნდებიან ალიევის სახელობის მარჯვენა სანაპიროსთან. ასევე საბურთალოს მხრიდან ავტობუსები 310, 314, 326, 342, 342, 348, 381, მიკროავტობუსები 462, 522 და თამარ მეფის გამზირიდან მოძრავი ავტობუსები 306, 321, 327, 378, მიკროავტობუსი 541. რუსთაველის გამზირის მიმართულებით მოძრაობას გააგრძელებენ კოსტავას ქუჩით ფილარმონიის მიმართულებით და შემდეგ იმოძრავებენ დადგენილი სქემით. საბურთალოს მხრიდან მომავალი ავტობუსები 341, 385, მიკროავტობუსი 512 და თამარ მეფის გამზირიდან მომავალი ავტობუსები 307, 311, 344, მიკროავტობუსები 466, 468, ჭავჭავაძის გამზირის მიმართულებით გადაადგილდებიან გმირთა მოედნის პანდუსით ვარაზის